კატეგორია იძულებით გადაადგილებულ პირთა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. Არის თუ არა მათთვის ხელმისაწვდომი საარსებო წყაროები, რა საკეთებს ხელისუფლება და სამოქალაქო სექტორი მათ დასახმარებლად. Გაიგეთ გადაცემაში თანამშრომლობა პოზიტიური ცვლილებებისთვის. Ყოველთვის მეორე შაბათს გვისმინეთ და ჩაერთეთ რადიო ათინათის გადაცემაში FM 105.9-ზე. Მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს ტრადიციულად რადიო ათინეთის ეთერში გადის გადაცემა თანამშრომლობა პოზიტიური ცვლილებებისათვის, რომელიც ხორციელდება პროექტის Life Georgia-ს ფარგლებში. Პროექტი კი თავად დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. ეს პროექტი ხორციელდება ორგანიზაციათა კონსორციუმის მიერ სამეგრელოს ზემო საენთისა და შიდა ქართლის ტერიტორიაზე. ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ დემილთა განსახლების პროცესის ნაწილი, რომელიც უკვე მორჩა ქალაქ ზუგდიდში და ჩვენ ამ თემებზე სასაუბროდ გადაცემაში დღეს ჩაგვერთვება ბატონი დავით ნარსია, რომელიც გახლავთ დემილთა სამმართველოს სამეგრელოს ზემო საენთისა და აჭარის ტერიტორიული ორგანოს უფროსი. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირის მუნიციპალური განვითარების ფონდმა ზუგდიდის მუნიციპალიტეტში გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის დაფინანსებით 10 საცხოვრებელი სახლი ააშენა. პროექტის განხორციელების შედეგად იძულებულ გადაადგილებულ პირთა დაახლოებით 300-ზე მეტმა ოჯახმა მიიღო საცხოვრებელი სახლი და მის მაღირებულებამ მთლიანობაში 14 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. Корпусების აშენების შედეგად ზუგდიდში 8 ანგრევადი ობიექტი დაეხურა, რომლებიც ძალიან ძიმე მდგომარეობაში იმყოფებოდნენ და საფრთხეს უქმნიდნენ იქ ცხოვრებდენილებს და პროექტის ფარგლებში იძულებით გადაადგილებულ პირთათვის 5 корпуში აშენდა 40 ერთოთახიანი, 120 ოთახიანი, მეორე 5 корпуში კი 120 სამოთახიანი და 40 ოთხოთახიანი ბინა. Თუმცა უნდა ითქვას, რომ დემილთა განსახლების პროცესი უმთქმელოდ არჩეულია. Იყო საპროტესტო აქციები, როგორც ბინების განაწილებამდე, ასევე ბინების განაწილების შემდეგაც და სწორედ ამ თემებზე სასაუბროთ ჩვენ დღეს დეტალურ ინფორმაციას, როგორც გეკითხარით, მოგვაწვდის ბატონი დავით ნარსია, რომელიც სატელეფონო საუბრის საშუალებით ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო დავით. Tehnicuri care zeară, am denumit ce m-a stau ca și te vezi său. Sam s-a scorbit corpus septan, garda emisă, corpus ebicna și nebuli, moiți o gamțoane pe sat gilebi, s-a bavșo pe gasar topi at gilebi, a se moiți o helmul sa pari ani sportului moidani, da, tel teritoria zeicna, da, montaje buli, gana tebi sistema, a se ve oela sa hia auto sat gomi, da, ego aspato betonis sa pari, da, rogurț, ca ta se veți nobili. Корпусებამდე მიყვანილია როგორც წყალსადენი, ასევე კანალიზაცია, მოწყობილია სავენტილაციო სისტემა და გამართულია როგორც ელექტრომომარაგება, ასევე გაზ მომარაგება. ჩვენ ახლა შეგვიძლია ჩავთოთ ბატონი დავით პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო დავით. მოგესალმებით. მადლობა გიქნით ბატონო დავით პირველ რიგში გადაცემაში ჩართვისათვის. იცით რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ დემილთა განსახლების ის პროცესი, რომელიც და ნაწილიც უკვე მორჩა ქალაქ ზუგდიდში. როგორ ჩაიარა ამ პროცესმა? ამაზე ამით რომ დავიწყოთ. თქვენთვის როგორც ცნობილია, რევაზლახიძის ქუჩაზე დემილთა ახალაშენებულ კორპუსებში იყო 320 ბინა. დიახ. რამ 300 ბინაზე 4192 განაცხადი შემოვიდა, ანუ 4192-მა ოჯახმა შეავსო განაცხადი საცხოვრებელი ფართო დაყოფილების სტაბილობაზე. აქედან ეს ბინები განაწილდა მხოლოდ 309 ოჯახზე. დიახ. 309 ოჯახზე. მინდა გითხრათ, რომ იყოს ოკი მრავალსულიანი ოჯახი, 8სულიანი, 10სულიანი ოჯახები. ხშირად შეცდომაში შეხავს ამ ციფრებს ჩვენი დემილთა მოსახლეობა, იმიტომ რომ 320 ბინა და რატომ 309 ოჯახი. 309 ოჯახი, იმიტომ რომ ზოგ ოჯახს გადაეცა ორი საცხოვრებელი ფართი, ანუ ორი ბინა. დიახ. ეს ის მიერ იქნა ეს ადამიანები შერჩეული, ანუ ვინ მიიღო გადაწყვეტილება, რომ კონკრეტულ ოჯახს მიეღო ბინა ახალ საცხოვრებელში? ახლავე მოგახსენებთ, თქვენ იცით, რომ ფასაცხოვრებელი ფართების განაწილება ხდება მინისტრის 320 ბრძანების შესაბამისად. 320 ბრძანების შესაბამისად წირსება განაცხადები საცხოვრებელი ფართების საცხოვრებელი ფართების დაკმაყოფილების საფუძველზე. შემდეგ მათ ენიჭებათ ქულები კრიტერიუმების მიხედვით. იქ არის გარკვეული კრიტერიუმი, რომლის მიხედვით ენიჭება ქულები, რომელიც განსაზღვრავს რიგითობას. პირველ ეტაპზე კმაყოფილდება ის ოჯახები, რომელსაც მიიღეს უფრო შესაბამისად უფრო მაღალი ქულები. აქვე ამ საკითხებს განიხილავს დემილთა
საკითხების შემსწავლელი კომისია, რომელშიც მონაწილეობას ღებულობენ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები და ასევე ამ ბინების განათლების პროცესი ღია იყო მედიისათვისაც, როგორც თქვენთვის ცნობილია. Რა იყო ეს ძირითადი კრიტერიუმები, რაზეც გამახვილდა ოჯახების შერჩევისას ყურადღება, ანუ რას ექცეოდა ყველაზე დიდი მნიშვნელობა? კრიტერიუმები არის შემდეგი: სოციალურად დაუცველი, თუ არის გააჩნიათ, არის სამკულიანი, ორკულიანი და ერთკულიანი კრიტერიუმი, რამდენი ქულა აქვს სოციალურად დაუცველთა ბაზაში, ამა თუ იმდენ სამის მიხედვით არის ეს განსაზღვრული, არის შეშენებო პირებზე მკვეთრად გამოხატული, მნიშვნელოვნად გამოხატული, ესე ჯგუფებია იც და არის სამი ქულა, ორი და ერთი ქულა, არის შემოსავლის მაჩვენებელი, ომის ვეტერანი, ომში დაღუპული ოჯახის წევრი და ასე შემდეგ. ერთი ძალიან საინტერესო საკითხი, ბატონო დავით, გავრცელდა ინფორმაცია, თითქოს ის დევნილები, ვინც საკუთრებაში მიიღებენ ბინას, შემდგომ სტატუსი არ ექნებათ მათ დევნილის, ამდენად მართალია ეს? არა, ეს არის სიცრუე, დევნილს რჩება თავისი სტატუსი, როგორც გქონდა, ის არის სიძლიერით გადარგლებული პირი აფხაზეთიდან თუ სამაშობლოს რეგიონიდან, მას მნიშვნელობა არ აქვს, სანამ ის არ დაბრუნდება საკუთარ სახლში და არ აღდგება ტერიტორიული მნიშვნელობა, მათ ეს სტატუსი ექნება. ამ ადამიანებს ჩვეულებრივად უნარჩუნდებათ ის ფულადი დახმარება, რაც მანამდე ჰქონდათ ვიზაზე? ამ ადამიანებს ჩვეულებრივად იღებენ იმ ფულად დახმარებას, გარდა იმ დევნილებისა, ვისი შემოსავალიც შეადგენს 1250 ლარს. კი ბატონო. ბატონო დავით, კიდევ ერთი შეკითხვა, ეს შეეხება მას მერე, რაც დევნილებმა ეს ბინები მიიღეს საკუთრებაში, გადაეცა თუ არა დავშვათ მათ რაღაცა მინიმალური საოჯახო ტექნიკა? ეს ბინები იყო კეთილმოწყობილი, გარემონტებული და მათ იქ დახვდათ ადგილზე გასქურა, წყლის გამათბობელი და ოთახის გამათბობელი, რომელიც მუშაობს აგრეთვე გაზზე. ეს ყველაფერი მათ გადაეცათ ბინასთან ერთად საჩუქრად, ალბათ? კი ბატონო, ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ დევნილთა ამ განსახლების პროცესის შედეგად 8 ობიექტი გამოთავისუფლეს დევნილთა სამინისტროს ვებგვერდზე. იდო რამდენიელი თამ შენობებს ეს გაიყიდება, მოხდება მათი რეაბილიტაცია და ისევ დევნილთა საცხოვრებელი სახლები აშენდება ამ ადგილებზე, თუ ეს უკვე ეკონომიკის? ახლავე გეტყვით, უბრალოდ კიდევ ერთი რამ მინდა დავამატო, რომ ამ ახალ აღშენებულ კორპუსებში არის 24 ბინა, რომელიც ადაპტირებულია შეშენებო პირებისთვის. პანდუსი აქვს და შინი თვითონაც ბინები ყველანაირად ადაპტირებულია, რომ ამ ხალხმა კომფორტულად იგნოს თავი. ეს პირველ სართულზეა ალბათ, თუ ლიფტებზე? დიახ, პირველ სართულზეა, პირველ სართულზე ეს ბინები განთავსებული. რაც შეეხება, ეს იყო 8 ავარიული კოლექტიური ცენტრი, საიდანაც მოხდა გამოყვანა ამ ხალხის. მე შემიძლია დაგისახელოთ ეს? კი ბატონო, საინტერესო იქნება ჩვენი ზონებისთვის. ახალ აბასთუმნის სკოლა-ინტერნატი, ჭითაწყალის ეგრეთ წოდებული გარაჟის შენობა, ავტოფარასის შენობა, რესპუბლიკური სამწყობოს სამზარეულოს შენობა, კარავი, დოსააფის შენობა, მეთორმეტე ტრესტის შენობა, ცაიშის სანატორიუმი და ინგირის სოფტექნიკა. აქედან გაყვანილი იქნა 86 დევნილი ოჯახი, რომელიც განთავსებულია ახალ აშენებულ ბინებში და რაც შეეხება ეს შენობები გრევადია და იქ ჩვენს მიერ არავითარი მშენებლობა არ იგეგმება. გადაეცემა შესაბამისად, რომ ეს კერძო მესაკუთრე ყავს, კერძო მესაკუთრეს, თუ მუნიციპალიტეტის საკუთრება, მუნიციპალიტეტს და თვითონ გასაზღვავენ შემდეგ დააკეთონ. კი ბატონო, ეს დასახლება ლაღიძის ქუჩაზე, რომელიც მდებარეობს, ოდნავ მოშორებულია ქალაქის ცენტრალური ნაწილისაგან და საზოგადოებრივი ტრანსპორტი რამდენად არის ხელმისაწვდომი აქ ცხოვრები ადამიანებისათვის, ან მუნიციპალიტეტი თუ გეგმავს დაუშვათ გამოყოს ერთი მუნიციპალიტეტი? საზოგადოებრივი ტრანსპორტი დადის, პირდაპირ მაგ შენობებთან მიდის სამარშრუტო ტაქსები. ეს კერძო სამარშრუტო ტაქსები და არა დავშვათ მუნიციპალური ავტობუსები? არა, ყვითელი სამარშრუტო ტაქსები. აჰა, კი ბატონო, ძალიან კარგი. ბატონო დავით, ამ განსახლების პროცესთან ზდებდა პარალელურად დევნილთა აქციები, როგორც ქულების მინიჭებისას, ასევე ბინების გადანაწილების შემდგომ. რამ გამოიწვია ამ ადამიანთა უკმაყოფილება, რა იყო ძირითადი განმაპირობებელი მიზეზი? კი, იყო აქციები, მაგრამ ყველა მინისტრის მოადგილე, რომელიც ჩამოსული იყო ზუგდიდში, სათითაოდ შეხვდა ამ დევნილ მოსახლეობას, გაისაუბრა, გაიგო მათი პრეტენზიები, თუ
ra problemebi iqo da auxna mat raton ver miixes am etapze sada ver dagmaqotulden satskhovuli parti am etapze akve minda gitkhrat rom ჩვენ გვექმაჩენებობას და რომელიც ძალიან მალე დაიწყება ბარამიას ქუჩაზე 34-12 სართულიანი корпуსი სადაც გვექნება 2460 საცხოვრებელი ბინა. ეს ძირითადად რეგიონში გადაწყვეტს ამ საბინაო პრობლემას. ეს იქნება მარტო ზუგდიდში მცხოვრები დემილებისთვის თუ მთლიანად სამეგრელოს? არა, მთლიანად რეგიონში მცხოვრები დემილებისთვის ჩვენ ვერ გამოვყოფთ მარტო ზუგდიდში, იმიტომ რომ რეგიონი ერთია. ჩვენ დაკომმაში არის აჭარა სამეგრელოს ზემოსვა. გასაგებია. და ახლა ამ თაბუკაშვილის ქუჩაზეც მხოლოდ ზუგდიდში მცხოვრებელმა დემილებმა მიიღეს ბინები? არა, არა, ამ თაბუკაშვილის ქუჩაზე მიიღეს ზოგადად რეგიონის მცხოვრებმა. კლიენტ რეგიონის ვინც მეტიკულა დააგროვა, ეს იყო სენაკი, აბაშარავი, მარტვილი და ასე შემდეგ. გასაგები, ასევე გავრცელდა ინფორმაცია მაქციების ფონზე, თითქოს რამდენიმე ოჯახს ჩამოერთვა ბინა ამ თაბუკაშვილის ქუჩაზე. იყო დევილთა საჩივრები მომართეს პრეტენზიები და ამ თუთასაც წესდებებისას მიმდინარეობს ამ ფაქტების შესწავლა და დევილთა საკითხების კომისია განიხილავს ამას და მიიღებს გადაწყვეტილებას თუ ეს ფაქტი დადასტურდა და ვინმე გაიპარა ასე რომ ვთქვა და აღმოაჩინა საკუთრება მას ჩამოერთვა ეს ბინა მაგრამ თუ არ დადასტურდა ეს ფაქტები მას შეუძლებლად გადაეცემა გასაღები და მიიღებს თავის საკუთარ ფარს. დიახ, ეს აქციის მონაწილეები დემილები აქტიურად საუბრობდნენ რამდენიმე ისეთმა ოჯახმა მიიღო ბინა, ვინც თან ფლობს საკუთრებაში სხვა კერძო საცხოვრებელ სახლებს. გააჩნია თუ რა თქვენ სამინისტროს რაიმე მექანიზმი იმისთვის, რომ ეს გადაამოწმოს და 100% დარწმუნებული იყოს ბინის გადაცემისას, რომ გამოირიცხოს ესეთი ფაქტები? ეს ვარსკვლავი ყველა ამ ფაქტზე მიმდინარეობს მოკვლევა და ყველა არც ერთი ეს ფაქტი არ დარჩება ყურადღების გარეშე. და შესაბამისი გადაწყვეტილება იქნება მიღებული, რომლის შესახებაც იქნება და აუცილებლად გახდება საჯარო. გასაგები, ასევე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც შეძლოა თქვენს უწყების კომპეტენციას არც განეკუთვნებდეს, მაგრამ შესაძლოა თქვენ ფლობთ ამაზე ინფორმაციას. თქვენ თქვით, რომ დაუშვათ რამდენიმე დევნილი ჩამოსახლებული იქნა მეზობელი მუნიციპალიტეტებიდან, მარტვილიდან და ასე შემდგომ. ეკონომიკური კუთხით რა ბედიელით ამ ადამიანებს და იზრუნებს თუ არა დაუშვათ დემილთა სამინისტრო იმაზე, რომ რაღაცა დასაქმების, რაღაცა წყაროების შექმნა ამ ადამიანის საკვით მინიმალური საარსებო წყაროები გააჩნდეს? მე მინდა გითხრათ, რომ ხდემთა სამინისტროს ფუნქციებში ეს მართლა არ შედის, მაგრამ იწება ახალი მშენებლობები, სადაც პირდაპირ ჩაიდება ხელშეკრულებაში მშენებელს და სამინ დამკვეთ შორის, რომ ამ მშენებლობაზე დასაქმნენ დევნილები. აჰა, გასაგებია, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ხელშემწყობი ფაქტორი იქნება იმისთვის, რომ ადამიანს გარდა დევნილთა დახმარებისა ქონდეს შესაბამისი პარალელური შემოსავალიც. კიდევ ერთი შეკითხვა და შემდგომ უკვე დაგემშვიდობებით, ამ დევნილთა შორის ბუნებრივია იქნებიან სკოლის მოსწავლეებიც და საბავშვო ბაღის მოსწავლეებიც. მათი ხელმისაწვდომობა დაწყებით და სკოლამდელ განათლებაზე რამდენად არის ეს ყოფილი ჩვენ შეესრიგეში? ამ შემთხვევაში გადაზლაგეთის ქუჩაზე ჩასახლებულ დევნილს გამომართლებ, იმიტომ რომ მე-15 სკოლა იქვე არის მათ გვერდით. და რა შეიძლება საბავშვო ბაღს დავშოთ? საბავშვო ბაღები ქალაქ ზუგდიდში ქალაქიდან ისინი შორს არ არიან და ასე რომ ნებისმიერ შემთხვევაში ახერხებენ ამ პრობლემის მოგვარებას. კი ბატონო, და ბოლო შეკითხვა ბატონო დავით, ბარამიას ქუჩაზე როდის დაიწყება ახალი? ბარამიას ქუჩაზე ტენდერი უკვე გამოცხადებულია, უნდა გამოვლინდეს სამშენებლო კომპანია და ძალიან მალე ახლა კონკრეტული რიცხვის დასახელებისგან თავშევიკავებ, მაგრამ ძალიან მალე დაიწყება მშენებლობა თქვენს. და ეს გათვლილი იქნება 2400 ოჯახზე. კი ბატონო, ბატონო დავით, ძალიან დიდ მადლობას გიხდით გადაცემას ჩართვისათვის და ჩვენთვის საინტერესო კითხვებს რომ გაეცით ამწრავე პასუხები. გისურვებთ წარმატებებს თქვენს მომავალ საქმიანობაში. შეგახსენებთ რომ ეს იყო ბატონი დავით ნარსია, რომელიც გახლავთ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულთა და განსახლების სამინისტროს დემილთა სამმართველოს სამეგრელოს ზემოსვანეთისა და აჭარის ტერიტორიული ორგანოს უფროსი და ის ქვესაუბრებოდა ჩვენი მისახებ თუ როგორ წარიმართა ქალაქ ზუგდიდის ტერიტორიაზე დემილთა განსახლების პროცესი. შეგახსენებთ რომ დაახლოებით 320 ოჯახმა მიიღო საცხოვრებელი ბინა თაბუკაშვილის ქუჩაზე აშენებულ 10 საცხოვრებელ კორპუსში. თუმცა იმისთვის რომ სრულყოფილი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მენელებს, განმარტავთ რომ დემილთა განსახლების ამ პროცესს არჩეულია მთქმელო და დავით საუბრობდა იმაზე რომ მიმდინარეობდა აქციები როგორც უშუალოდ ქულების მინიჭებისას, მაშინ როდესაც ხდებოდა დაანგარიშება ქულების, დემილთა ნაწილი საუბრობდა იმაზე რომ თითქოს კონდა რაღაცა პარებ გარიგებას ადგილი და როგორც ჩვენთვის გახდა
ცნობილი პატრონი დავით საგანი ახლა მიდროვს შესაბამის გამოწება თუ თუ ვინმე დადგენილი იქნა ისეთი რომელმაც არასწორი ინფორმაცია მიაწოდა შესაბამის კომისიას ანუ ისეთი ოჯახი რომელიც ფლობს თან სხვა საცხოვრებელ სახლს ან კერძო საკუთრებას და ამის შეხება არ ჩააყენა მას საქმის კურსში დემთა სამისთოთან არსებული შესაბამის კომისია მათ დაეკისრება სხვადასხვა სახის სანქციები და შეძლო ეს იყოს თუნდაც საცხოვრებელი ბინის მისთვის გადაცემული საცხოვრებელი ბინის ჩამორთმება, თუმცა უნდა აღინიშნოს ის, რომ საჭიროება იმისა, რომ ძალიან ბევრ ადამიანს უნდა საჭიროება იმისა, რომ მათ მიიღოს სხვადასხვა საცხოვრებელი ბინები და ეს კორპუსი, რომელიც აშენდა ბარამიას ქუჩაზე გათვლილი იყო და თაბუკაშვილის ქუჩაზე გათვლილი იყო მხოლოდ 320 დემნილისათვის. შესაბამისად, ჩემის აზრით კომისიას მოუწევდა საკმაოდ რთული სამუშაოების წარმართვა, იმიტომ რომ მას მოუწია რამდენიმე 1000 განაცხადიდან მხოლოდ 320 ოჯახის დაკმაყოფილება და ასეთ პირობებში ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ კომისიის საქმიანობა იყოს ძალიან გამჭვირვალე, ძალიან ობიექტური და ის სრულყოფილად ასახავდეს იმ ადამიანთა საჭიროებებს, რომელი ადამიანებიც დგანან საცხოვრებელი სახლის არსებობის საცხოვრებელი სახლის ქონის წინაშე. ეს აქციები, რომელიც დაიწყო დაახლოებით როგორც თქვი უკვე კომისიის მუშაობისთანავე რამდენიმე კვირის წინაც მიმდინარეობდა, თუმცა მე იმიც გამოვთქვამ, რომ ის ახალი მშენებლობები, რომლებიც როგორც პატრონმა დავითმა აღნიშნა, დაიწყება ბარამიას ქუჩაზე და აკმაყოფილებს ყველა იმ დევნილის პრობლემებსა და საჭიროებებს, რომლებიც აქციებს მართავენ, რომლებიც არ მართავენ აქციებს, თუმცა წლებია დგანან ამ ძალიან მნიშვნელოვანი საჭიროების წინაშე და მათ დღემდე უწევთ ყოფნა ძალიან მძიმე მდგომარეობაში. ასევე ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ გარდა ბინების გადაცემისა სახელმწიფო მიზნოს მათთვის საარსებო მინიმუმის შექმნაზე ეს შესაძლებელია იყოს სხვადასხვა სახის მცირე ტიპის სამუშაო ადგილების შექმნა ამ ადამიანებისათვის, ან თუნდაც ხელმისაწვდომობა სხვადასხვა სახის სამედიცინო და სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებზე. მე კიდევ ერთხელ მადლობას ვხდი ბატონ დავის გადაცემაში მონაწილეობისათვის. ეხლა კიდევ აღემშვიდობებით, ჩვენ დაუბრუნდებით უკვე მომავალ გადაცემაში ახალი თემით, ახალ სტუმართან ერთად. კარგად ბრძანდებოდით. როგორია იძულებით გადაადგილებულ პირთა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა? არის თუ არა მათთვის ხელმისაწვდომი საარსებო წყაროები? რა საკეთებს ხელისუფლება და სამოქალაქო სექტორი მათ დასახმარებლად? გაიგეთ გადაცემაში თანამშრომლობა პოზიტიური ცვლილებებისთვის. ყოველთვის მეორე შაბათს გვისმინეთ და ჩაერთეთ რადიო ათინათის გადაცემაში FM 105.9.